კლავ შედეგოდ ითხოვს სოციალურ სტატუს და პენსიას მეორე ჯგუფის შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ეკა ივანაური. მისი ისტორიის მედიის საშუალებით გახმაურების შემდეგ, როგორც ივანაური ამბობს, ჯანდაცვის სამინისტროდან არავინ დაკავშირებია. მასთან კიდევ ერთხელ იმყოფებოდა სტუმრად ნაციონალური მოძრაობის წევრი ნიკა მელია, რომელმაც ჯანმრთელობისთვის აუცილებელი მედიკამენტები მიუტანა. სოციალური დახმარება შეჩერებული მაქვს, პენსიას ვეღარ ვიგებ, ვეღარ ვიღებ, პოლისი მე აღარ მაქვს, უბრალოდ გამოუვალ მდგომარეობაში ვარ, რომ არ ვიცი რა გავაკეთო და როგორ მოვიქცე. 4 ღამეა ტკივილები მაქვს საშინელი და ვებრძვი ამ ტკივილებს, რომ აი რაღაცით როგორღაც გავიტანო. მეორეჯერ 2 კვირის განმავლობაში ოჯახში მოუწოდე ბატონ სერგენკოს ყურადღება მიექცია ქალბატონს, რომელსაც პენსია შეუჩერეს, სოციალური დახმარება შეუჩერეს, სადაზო პოლისიც შეუწყვიტეს. გამოგვართო ჯანდაცვის სამინისტროს, წარმოადგენენ ჩვენ ტელეფონის ნომერი მისამართი ქალბატონის, მაგრამ როგორც თავად სერგენკო არ გამოჩენილა, ისე თავის თანამშრომელი არ შემოქმიანებია ქალბატონს.